განსაკუთრებით პანდემიის დროს ინტერნეტში უამრავი მცდარი გადაწოდებული fake news-ი ვრცელდება და სამწუხაროდ არიან ადამიანები, ვინც ამ შეთხზულ გამოგონილ ამბებს იჯერებენ. Fake news-თან ბრძოლა 21 საუკუნის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად იქცა კომუნიკაციების კომისია და მედია აკადემია მედიაწიგნიერების კონკურს ნამდვილი თუ გამოგონილი ბაკალავრიატის სტუდენტებისთვის მეორე დაცხადებს. კონკურსის მიზანი ლოგიკური და კრიტიკული აზროვნების ანალიზისა და ფაქტების გადამოწმების, მედიაწიგნიერებისთვის საჭირო უნარჩვევების გამვითარება. Კონკურსის დეტალებს ჩვენი სტუმარი გაგვაცნობს. სტუდიაში გვერდება ანა გვეტაძე, კომუნიკაციების კომისიის მედიაწიგნიერების ტრენერი. დილამშვიდობის ანა, მადლობა მოგზაურობისთვის. უკვე აღინიშნა, რომ მეორედ ტარდება ეს კონკურსი წელს სტუდენტებისთვის, კონკრეტულად სტუდენტებისთვის. რამდენად არის დაინტერესება მათი მხრიდან და უფრო მეტად რო გითხრათ დეტალი, რას ემსახურება ეს კონკურსი? კი ბატონო, მე პირველ რიგში მადლობა, რომ დაინტერესდით ამ თემით. ეს კონკურსი უკვე მე-6-ად გამოცხადდა, 4-ჯერ იყო გამოცხადებული სკოლის ასაკის მასწავლეებისათვის და მეორედ ვაცხადებთ ბაკალავრიატის საფეხურის სტუდენტებისთვის. წლიდან წლამდე ინტერესი ამ კონკურსის მით უფრო იზრდება, უფრო მეტი და უფრო კარგი ხარისხის ნამუშევრები შემოდის და ზუსტად ეს არის მიზეზი, რომ უკვე მე-6-ად ვაცხადებთ ამ კონკურსს. რა ითხოვთ კონკრეტულად სტუდენტებისგან კონკურსის პირობები რა შემდგომარეობს? კი ბატონო, მადლობა. კონკურსის ფარგლებში სტუდენტებმა უნდა აღმოაჩინონ მედია სივრცეში, ეს იქნება ინტერნეტი, ტელევიზია, ბეჭდური მედია თუ ასე შემდეგ, გავრცელებული ყალბი ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ ყოფილა დადასტურებული როგორც ყალბი. წარმოადგინონ ამ ინფორმაციის აღმოჩენის გზები, პარალელურად დაადგინონ რეალური ფაქტები და წარმოადგინა საკონკურსო ნამუშევარი. ეგ რეპორტაჟის სახით კეთდება წერითი სტუდენტის თვითონ შეუძლია რომ აირჩიოს ის ფორმატ როგორ წარმოადგენს ამ ნამუშევარს. თუმცა გასათვალისწინებელი არის ის ფაქტორი, რომ თუ ის წარმოადგენს PowerPoint პრეზენტაციას, ამ შემთხვევაში 10 slides არ უნდა აღემატებოდეს მის მიერ შესრულებული ნამუშევარი. შეიძლება იყოს ვიდეო, ოღონდ ვიდეოს შემთხვევაში 2 წუთს არ უნდა აღემატებოდეს ეს ვიდეო და ასევე ნებისმიერი ტიპის ფორმატში გამოგზავნილ ნამუშევარს თან უნდა ახლდეს გამოყენებული წყაროების ჩამონათვალი. კარგი, მოდით მაყურებელს უთხრათ წინა პირველი, ასე ვთქვათ, კონკურსის შედეგი. შოთ რა fake news-ები იყო, რა ვიცი თუ საიდუმლო არ არის აღმოჩენილი მონაწილეების მხრიდან. და რამდენად სერიოზული იყო? ანუ რა არის, ძალიან ხშირად აი ნინომას თავში წაიკითხა, რომ ძალიან ხშირად ადამიანები აი ამ გამოგონილ ტყუილს იჯერებენ. რაც მავნეზე მოქმედება ხო ადამიანზე. რამდენად მავნე იყო ის fake news-ები, რომელიც პირველ კონკურსზე იქნა აღმოჩენილი? აი სხვადასხვა ტიპის fake news-ებია შემოაქვთ ხოლმე კონკურსანტებს, მაგალითად ერთ-ერთი პირველი რაც მახსენდება, წინა კონკურსის მესამე ადგილის გამარჯვებული იყო, რომელმაც აღმოაჩინა fake news იმასთან დაკავშირებით, რომ ფილმების ყურება უკვე ფასიანი ხდებოდა. ამასთან დაკავშირებით პირველ წყაროსთან გადაამოწმა ეს ინფორმაცია, დაადგინა, რომ არ შეესაბამებოდა სინამდვილეს და შესაბამისად, ასე ვთქვათ, წარმოადგინა საკონკურსო ნამუშევარი. ანა, დაინტერესებაზე ვიკითხებ, მე რამდენად დიდია დაინტერესება სტუდენტებში. გასულ წელს, აი პირველი კონკურსის დროს, რამდენმა სტუდენტმა მიიღო მონაწილეობა? დაახლოებით განაცხადი, რამდენი შემოვიდა? აი, ორმა სტუდენტმა მიიღო მონაწილეობა, თუმცა რამდენმა სტუდენტმა ორ-ორი ნამუშევარი შემოიტანა და შესაბამისად 114 ნამუშევარი ჰქონდა ჯამში. სულამდე შეუძლიათ შემოიტანონ? ან შეიძლება 3 და 4 ნამუშევარი შემოვიტანოთ. ამაზე არის შეზღუდვა. კი, შეუძლიათ და შემოვიტანოთ. ჟიური ვინ არის, ანა? ვინ აფასებს ამას? ხუთი ჟიურის წევრი ყვა. ჟიურის წევრები არიან კომუნიკაციების კომისიის წარმომადგენელი, მედია აკადემიის წარმომადგენელი, მედიის წარმომადგენელი, განათლების სამინისტროს წარმომადგენელი და საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელი. რა შეიძლება განაცხადების მიღება, როგორც ვთქვი, დაწყებულია? კი, განაცხადების მიღება დაწყებულია და 5 დეკემბრამდე შეუძლიათ და შემოიტანოთ საკონკურსო განაცხადები. კარგი, მოდი ანა, ჩვენ ფიტებსა და ჯილდო დაცრუილებარო. კი. ხო, კი ბატონო, ბარემ რახან კითხვა და სუვიცხა. გამარჯვებული რას მიიღებს? აა, კი ბატონო, მე სამ განსხვავებულ ნაწილს გამოვყავთ. პირველ თუ რატო უნდა მიიღონ მონაწილეობა ამ კონკურსში და დავიწყოთ პრიზებით. პირველ ადგილზე გასულს გადაეცემა iPhone 13 Pro. ოჰო. მეორე ადგილზე გასულს გადაეცემა HP-ს ლეპტოპი და მესამე ადგილზე გასულს გადაეცემა iPad-ი. ეს სამი ვიზიტი, რომელიც ამ გამოიყენებენ, ხო, კი ბატონო, თუ გაგრძელებენ ამ მიმართულებით მუშაობას, რა კონკურსშიც ისინი ამას მოიგებენ, რა თქმა უნდა ძალიან კარგია. მედიაწიგნიერების ტრენერი, ჩვენ ამ სტატუსით დაგპატიჟეთ სტუდიაში თქვენ. გვითხარით, აი მაყურებელს აუხსნათ, ჩვენ საუბრობთ, რომ აი კონკურსია შეუძლიათ ადამიანებს მონაწილეობა იმარჯვებენ ის, ვინც საუკეთესოდ იმუშავებს, ხო? როგორ უნდა გავარჩიოთ, აი ხა თქვენ გვითხარით, fake news-ი რეალური ამბებისგან? აი მაყურებელი, რომელსაც უთხარით, რომ თქვენ ძალიან მარტივად იჯერებთ,
ხშირად ასეთ ტყუილ ინფორმაციებს, მან როგორ უნდა გაარჩიოს? ისვის კონკურსში არ მონაწილეობს, მაგრამ მაყურებელია და სოციალურ ქსელებში 1000 ახალ ამბავს იყურებს. ხო, გაარჩიოს, ჯერ ეჭვი როგორ უნდა მიიტანოს. როგორ მიიტანო და როგორ მიხვდეს, რომ ეს... ძიება, ხო, თუ დავიწყე, ძიება, ჯერ ეჭვი უნდა შემეპაროს, ხო? ხო, აი, რას უნდა მიემიეთ? აი, ურჩიეთ მაყურებელს. კი, და კონკურსანტებსაც გამოადგებათ ეს რჩევა. კი, ბეტანა, კი. პირველ რიგში ეჭვის მიტანას რაც შეეხება, უნდა დავფიქრდეთ ჩვენ ემოციებზე. რამდენად ემოციურად ჩავერთეთ კონკრეტულ ამბავში. თუ ხედავთ, რა ძალიან ემოციური ისტორიაა, ზედმეტად კარგი ან ზედმეტად ცუდი, ამ შემთხვევაში უკვე ეჭვნა შევიტანოთ აუცილებლად და გადავამოწმოთ. თუმცა ჩამრჩევა იქნება ყოველთვის, რომ ნებისმიერი ტიპის ინფორმაციას კრიტიკულად შევხედოთ და გადავამოწმოთ. რაც შეეხება გადამოწმებას, ალბათ ყველაზე რელევანტური რჩევა იქნება ის, რომ პირველად წყაროსთან დავადგინოთ ინფორმაციის სანდოობა, ანუ იმ წყაროსთან, საიდანაც თვითონ ინფორმაცია მომდინარეობს. ასევე სხვადასხვა მედია საშუალებაში უნდა შევამოწმოთ, რამდენად იმთხვევა ყველა მედია საშუალება ერთნაირად და გადმოსცემს თუ არა კონკრეტულ ამბავს. არ ვენდოთ ერთ წყაროს. არ ვენდოთ ერთ წყაროს და გადავამოწმოთ პირველად წყაროსთან. კი ბატონო, ერთადერთი დავამატებდი, რომ გარდა იმ პრიზებისა, რომელი პრიზებიც მე დავასახელე, კომუნიკაციების კომისია ყველაზე წარმატებულ 15 სტუდენტს ასევე სთავაზობს პროფესიული განვითარების შესაძლებლობას და რას გულისხმობს ეს? კონკურსანტებს, რომლებიც ყველაზე კარგ ნამუშევარს შემოიტანენ, შეუძლიათ, რომ კომუნიკაციების კომისიაში გაიარონ ტრენინგ კურსები, გახდნენ მედიაწიგნიერების სერტიფიცირებული ტრენერები და შემდეგ თავად ჩაეტარონ უკვე სკოლებში და უნივერსიტეტებში. განხნიანია იქ. რა, კონკურსი? ხო, არა, ტრენინგი. ტრენინგი არის დაახლოებით მოიცავს 6-7 სესიას და ამ 6-7 სესიის ფარგლებში ჩვენ ზოგადად ვაწვევთ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თუ რა არის მედიაწიგნიერება, კრიტიკული აზროვნება, როგორ უნდა აღმოაჩინონ ყალბი ინფორმაცია და ასე შემდეგ და ასევე იმ ვუმუშავთ იმ უნარჩვევებს, რომელიც საჭირო არის ტრენერისათვის, თუ როგორ უნდა წაიკითხოს ტრენინგი და ბოლოს განაცხადების მიღება დაწყებულია, როგორც თქვით, სად უნდა მოგმართონ, როგორ რა ფორმით უნდა მოგმართონ ეს დეტალები? ხო, ონლაინ თუ შეიძლება? კი, რა თქმა უნდა, შეიძლება, საკმაოდ მარტივი არის ჩვენს Facebook გვერდზე, მედიაწიგნიერების Facebook გვერდზე ან web გვერდზე com.gr. არის განთავსებული სარეგისტრაციო ბმული, რომელზე გადასვლის შემთხვევაში სტუდენტმა უნდა შეიყვანოს საკუთარი სახელი, გვარი, ქალაქი და ბანი სოფელი, რომელშიც ცხოვრობს, უნივერსიტეტი, კურსი, ტელეფონის ნომერი, ელექტრონული ფოსტა და ატვირთვა საკონკურსო ნამუშევარი. ანუ ეცი რა მაინტერესებს ბოლოს, ვიდრე გაგიშვებთ, აი როცა საუბრობთ სტუდენტებზე, თქვენ დაბა აღნიშნეთ რეგიონიდან, რა თქმა უნდა, შემოდის ხო განაცხადები. თუ გაქვთ ასე თქვა შესწავლილი, აი სად უფრო აქტიურობენ დედაქალაქში სტუდენტები თუ რეგიონებში? დედაქალაქში უფრო აქტიურობენ. რატო, როგორ ფიქრობთ, რატომ უფრო ახლოს არის ასე თქვა კომუნიკაციების კომისია აქ დედაქალაქში? თუ ალბათ უფრო იმიტომ, რომ თვითონ უნივერსიტეტები განთავსებული არის უფრო დედაქალაქში, მაგრამ ესეც ვერ ვიტყვი, სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტი არის საკმაოდ აქტიური, საკმაოდ ბევრ შემოაქვს განაცხადი. ყოველთვის მზადარიან ჩვენთან თანამშრომლობისთვის, ტრენინგებზე ყოველთვის თანხმდებიან, მათ ატარებთ ტრენინგებს და ასე. როცა ჩამოკავთ ტრენინგებზე, რა თქმა უნდა, უზრუნველყოფთ ალბათ მათ აქ დარჩენას და საჭირო. კოვიდიდან გამომდინარე, ზირთა შემთხვევაში ონლაინ ტარდება ხოლმე ტრენინგები. კი, კი. მაშინ გაიოლებული ყოფილა მაგუთხით ესაკ. უსურვოთ ორგანიზატორებს და მონაწილეებს, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც დღეს ახალი ამბების დიდი პროცენტი ფეიკ ნიუსებია და როდესაც იგივე მედიამ არ იცის პირველადი და მეორადი წყაროების გადამოწმება და გამოყენების გზები. მით უმეტეს ამ ფონზე ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი კონკურსების ჩატარება. რა თქმა უნდა, ანა გვენეტაძე იყო ჩვენთან, სტუმრად, კომუნიკაციების კომისიის მედიაწიგნიერების ტრენერი, ასე რომ განაცხადების მიღება დაწყებულია, ეს ეხება სტუდენტებს. მიმართეთ კომუნიკაციების კომისიას და შეავზეთ ეს განაცხადი და მოიგეთ iPhone 13. თუნდაც რამაც არა. მადლობა, გემშტოვებით. დიდი მადლობა. დამატებები.